განთავსებული, რომ მოსწონთ მათ აი ეს მათთან თავრობები. მადლობა გქონდეთ საქართველოში აი ეს მუხტი არსებობს, რომ ქართულ მოსახლეობას, ქართულ ხალხს, ქართულ ამომრჩევლებს არ მოსწონს ის რაც ხდება და ზად არის შეცვალოს და ამაზე არის მთელი აგებული მთელი პრეზიდენტის ლექსიკონში ამბობენ ძალიან ხშირად ხდება სიტყვა დემოკრატია. ჩვენ ნახეთ დემოკრატიული თავი, ანუ უკაცრავად დასავლეთის წესებამ გარკვეულ გავლენა იქონია და პრეზიდენტი წავიდა რაღაც რატო აღარაბობს გაფარჩაკებას, აღარაბობს ჩარეცხილები, ამიტომ შეიცვალა მათო სააკაშვილი. ამიცი, ყოველ შემთხვევაში დეკლარირებული გზა არის ესეთი. ადრე ნაკლებად იყო საუბარი. ეს ფასადური ცვლილებები ხოლმე არსებით და დღევანდელ დღემდე ჩვენ უნდა ჩვენო, რომ მას არ აინტერესებს არც ნატო, არც ევროკავშირი, არც აფხაზეთი, არც ხმოსიმძერე პროცესები, მას აინტერესებს ხელისუფლების შენარჩუნება. სხვა არაფერი არ აინტერესებს. არაფერი ზეწოლა არ არის დასავლეთიდან არანაირი ზეწოლა არ არის. იქიდან წინადადებები, გინდათ გახდეთ ჩვენი წევრი, გახდით ჩვენი წევრობის დონის სახელმწიფო. აი რა, არ არის ზეწოლა. მილიონი პრობლემებია სხვაგან, მილიონი პრობლემებია. არ არის დემოკრატია. მაპატია გია. აი წეგან გიასაც ეუბნებოდით თქვენ, რომ აი სააკაშვილი ხომ ამბობს ეკონომიკაზე, ამის დეკლარირებას ხომ ახსენს, ეხლა ერთია რაც ამბობს, მეორეა რაც აკეთებს. მე მისივე ენით მივმართავდი ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას. საქმე ლაპარაკის ნაცვლად. ლაპარაკობს ერთს, აკეთებს მეორეს. რაზეა საუბარი? დღეს უარყვეთ რომ ოპოზიციას უფრო მეტად უსმენს დღევანდელი ხელისუფლება. რას იგებს მეგრემ? მე უსმენს, მაგრამ რას იგებს? მე შეიძლება თქვენ მოგისმინოთ, მაგრამ იგნორირება გაიკეთოთ აბსოლუტურად. მოსმენა იდეა ფიქსი ხომ არ არის როგორც ესეთი. ეკონომიკაზე როდესაც საუბრობთ, ეხლა ეს არ არის ეს თემა, მაგრამ საინტერესით უბრალოდ. აი გეტოები, რომლებიც დღეს შენდება დევნილებისთვის, ეს სოფლები თუ რაც არის, მოკლედ. საინტერესით, რამდენია გამოყოფილი თითოეულ სახლზე და რამდენია შეწერილი ბიზნესზე. აქედან გამომდინარე, რა დღეშია მერე ეკონომიკა. ანუ ამბობთ რომ ასაკების ფულს ბიზნესმენებს აქვს. ჩომატურად თქვათ რა, რომ გასაგებია აღმოჩნდეს ყველასთვის. ეხლა თქვენ ამბობთ ქალბატონინო, რა უნდა ქნას ეხლა ამ შემთხვევაში სააკაშვილმა. ეხლა მთელი მსოფლიოს ლიდერები კოორდინირებულ ჩარევას ახდენენ ეკონომიკაში. აი გორდონ ბრაუნის ბრიტანეთის პრემიერის ინიციატივა იყო, ეხლა სარკოზიმ აიტაცა და ბუში თქვათ ესე უკვე ამას კოჭლი იხვი თუ ბატი ესე ქვია პრეზიდენტს რომელიც მიდის ფაქტურად ცდილობს რომ როგორმე ამას მოერგოს. ეს არის გლობალური კრიზისი. ამ გლობალურ კრიზისს ჭირდება კოორდინირებული მართვა. ამ შემთხვევაში იმ ხალხთან ვისთანაც გვინდა რომ ვიყოთ ვის ოჯახის წევრებიც უნდა ვიყოთ. აი ამ ცივილიზებული კაცობრიობის ნაწილი თუ გვინდა ვიყოთ, ჩვენც უნდა ესეთი კოორდინირებული საქმე ნაბიჯი გადავდგათ. და მე გითხარით, ტექნიკურად რა უნდა გაკეთდეს სამწუხაროდ, ესე იგი, ამუშავება მონეტარული პოლიტიკის და ფისკალური პოლიტიკის აქტიური ჩარევა ეკონომიკის მართვაში. ეს ტექნიკური გადაწყვეტილება ამ კრიზისსა და თქვენ მეორე შეკითხვას სვავს, რაც კარგად თქვა კობამ და დაახლოებით იგივე თქვა ნიკომაც და ბოლოს აყალიბებდა მამუკა. და ჩვენ საზოგადოებას რო გქონდეს წარმოდგენილი ეს კარგად რომ მე განაზოგადოს, ბარემ თქვათ რა ესეთი სისტემის სახით. ვის ეხმარება ნატო, ვის ეხმარება დასავლეთი. ჩვენ ახლა რადგან დახმარებაზე ვაკეთებთ აქცენტს, ჯერეთ ესეც შეურაცხყოფელია. ჩვენ გვინდა რომ ფეხზე დავდგეთ და დახმარება გასაკეთებია და ჩვენ გვჭირდება დასავლეთის დახმარება იმისათვის, რომ ვიყოთ მათი თანასწორნი და იმ ცივილიზებული ოჯახის წევრი, საკაცობრიო ოჯახის წევრი, ხო? ნატო არ არის მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო ორგანიზაცია, რაზეც ლაპარაკობდა მამუკა. ნატო იყო ვიწრო სამხედრო ორგანიზაცია, ეხლა ნატოს ახალი ფუნქცია ეკისრება. ნატო არის, ვთქვათ, აი 26 წევრისგან დაკომპლექტებული ორგანიზაცია, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ მთლიანად საკაცობრიო პროგრესის უშიშროების უზრუნველყოფას. ანუ იმ ღირებულებების რასაც რითიც ეს 26 სახელმწიფო ერთიანდება, ამ ღირებულების დამკვიდრებას და ცივილიზაციის პროგრესის უზრუნველყოფას. ჩვენი მათთან წევრობა არის ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ქვეყნის რაღაცა ამ ცივილიზაციის პროგრესში ჩასვლა. და რას ნიშნავს ეს? ვის ეხმარებიან, ვის იღებენ ესენი წევრად? ესენი იღებენ წევრად ლიბერალური დემოკრატიის სამართლიანი საზოგადოების მქონე სახელმწიფოებს. პირველ რიგში რას ნიშნავს ეს?
რომ ჩამოაყალიბოთ და საზოგადოება მიწოდეს. პირველი რა არის? სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ეს არის პირველი პირობა. საქართველოში ეს არა არის ხო მე სისტემურად მინდა თქვა. პირველი ეს არის. საქართველოში 5 იანვარს და მე 21 მაისს არ ჩატარებულა სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ანუ ეს პირობები არ არის და შესრულებული. მეორე რა არის? ხელისუფლების შტოების გამოუკიდებლობა და დაბალანსება და ერთმანეთის კონტროლი. ესეთი რამ არ არსებობს. ერთი პარტია აკონტროლებს ყველაფერს, აღმასრულებელ ხელისუფლებასაც, საკანონმდებლო ხელისუფლებასაც და აღმასრულებელ და სასამართლო ხელისუფლებასაც. კანონის უზენაესობა. ჩვენ გვაქვს კანონის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა არ აქვს. პრესის დამოუკიდებლობა, შეკრების დამოუკიდებლობა და სიტყვის თავისუფლება. ჩვენ შევიკრიბეთ 7 იანვარს მივიღეთ ესეთი რეჟიმის წევრი უკაცრავ 7 ნოემბერი მას შემდეგ და არა ნუ არ ყოფილა მაგრამ ყველა კონტექსტში რასაც რისთვისაც შექმნილია ნატო და როგორი სახელმწიფოების უნდა იყოს ნატოს წევრი ამ ყველა კონტექსტში ჩვენ მოვიკოჩლებთ. ბოლო არის ლიმიტირებული მთავრობა, ანუ კონსტიტუციით ლიმიტირებული მთავრობა. კონსტიტუცია ზღუდავს მთავრობას. ჩვენთან პირიქით მთავრობა ზღუდავს კონსტიტუციას და ამას წინათ ამბობდა ნიკო, როგორც უნდა კონსტიტუციას ხანაკიდან მოურგებენ ქოთანს ყურს, ხანიკიდან მოურგებენ ყურს. ანუ იმ კონტექსტიდან, რომელსაც ლიბერალურ საზოგადოებას ქმნის საზოგადოებას ვერცერთ მუხს ვერ აკმაყოფილებს და ჩვენ არა ვართ თავისუფალი ეკონომიკაში ჩარევაზე ვლაპარაკობთ. კონტრაქტის ხელშეუხებლობა, საკუთრების ხელშეუხებლობა. ეს არც სისტემაში არ მუშა, არა. ეს სისტემა რო იცოდე და მე აღარ ჩაგერევით რა. ეს სისტემა უნდა იცოდეს საზოგადოებამ. არა მარტო კონტრაქტის ხელშეუხებლობაზეა ლაპარაკი, აქ არის პირდაპირ მიტაცებაზე. ანუ თავისუფალი ეკონომიკის პრინციპის დარღვევაც არის და ამას დასავლეთში უწოდეს ახალი სახელი ქვია. ავტორიტარული კაპიტალიზმი და ამის თვალსაჩინო წარმომადგენელია ჩინეთი და რუსეთი და ავტორიტარული კაპიტალიზმი აწესებს ახალ სოციალურ კონტრაქტს საზოგადოებასთან და რას ამბობს ჩინური და რუსული კაპიტალიზმი? ამბობს რომ მეწარმეებს ეუბნება შენ მე სტაბილურობისა და ეკონომიკური კეთილდღეობის სანაცვლოდ მომეცი მე ამას უზრუნველყოფ და შენ მომეცი მე პოლიტიკური თავისუფლება შენ მიჩაერევი პოლიტიკაში არსებული რეჟიმის გაწინააღმდეგოდ. ამაში თუ არ ჩაერევი მე გაძლევ შენ სტაბილურობას და გაძლევ საშუალებას რომ გამდიდრდე. საქართველოს ხელისუფლება ამასაც ვერ აძლევს. ეს ეუბნება რომ პოლიტიკაში მიჩაერევი მაგრამ მე სტაბილურობასაც ვერ გაძლევ და თან მე გძარცვალ როცა მომინდება მაშინ. გესმით? ანუ ჩვენ არა მარტო რუსული დამახინჯებული ავტორიტარული კაპიტალიზმის, არა მარტო დემოკრატიული კაპიტალიზმის ნაწილი არა ვართ, არამედ ავტორიტარული კაპიტალიზმის ნაწილიც არა ვართ. უფრო უარესი ვართ. აბასადვარს ეს გაუგებარი ქაოსური კაპიტალიზმია. აქედან გამომდინარე, ყველამ უნდა იცოდეს, რომ საზოგადოება მიცოდეს, სანამ ქართული საზოგადოება ამ პირობებს ვერ დააკმაყოფილებს, საქართველოში სამართლიანი საზოგადოება ვერ ჩამოყალიბდა და ჩვენ ვერ გავხდებით ცივილიზაციის ნაწილი. აი ეს არის ერთი მოკლევადი და მეორე ორი პატარა რეპლიკა. ერთი ვაშაძის განცხადებასთან დაკავშირებით ამ პროცედურული რუტინაზე. ვაშაძემ რა თქმა უნდა ძალიან კარგად იცის იქ რაც ითქვა, უბრალოდ ხალხს იგდებს ასე ვთქვათ, მაგრამ მე მინდა რომ ხალხმაც იცოდეს იქ რა ითქვა. იქ ითქვა კონკრეტულად ეს, რომ კაი, დაიტანჯეთ ეს ქართველები მინისტერიალიდან მინისტერიალამდე ყოველ 6 წელში ერთხელ გულისხმობა გაქვს, რომ ხარიქა მივიღებენ არ მივიღებენ, აწი ეს საკითხი ასე აღარ დადგება. როგორც ჩამორჩენილ ბავშვს გამოცდაზე არ დაუშვებენ პირდაპირ უნდა ჩააბაროს ნაწილ-ნაწილ თემა. აი ასე გაძლევთ ამ თემებს და ეს განაცხადა სწორედ დენიელ ფრიდმა, რომ მორჩით ამ პროცესზე წუწუნს და გააკეთეთ შედეგზე ორიენტაცია. ანუ თავის დროზე ლევან თედიაშვილი ახლა საგარეჯოში ყველა ჭიდაობდა და ლევანი უსაყვარლეს ხალოვანია, ხო როგორ უსმიდა საქართველოს ნაკრების წევრებს, რომ ვიკო როიტყებო თავიდან იმასაც რომ ჩემპიონი უნდა გავხდეო და რო ვერ გავხდე რა მეშველებაო და ხარ პანიკაშიო. ამოვიდეთ ეგ თავიდან, მაგრამ რა ხნაც ლევანო და გადიხარ ხალიჩაზე იფიქრე